მოგესალმებით. მე ვარ გია მურღულია და ჩვენ საუბრობთ ქართული სკოლის მეათე კლასის მასალაზე, ანუ ძველ ქართულ ლიტერატურაზე. წინაჯერზე ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად ჰაგიოგრაფიის უმთავრესი პრინციპების შესახებ. რას გამოხატავს ეს ლიტერატურა, რა მიზან დასახულობა აქვს მას, როგორ შეიძლება დავინახოთ და აღვიქვათ და შევიმეცნოთ ეს ლიტერატურა. ახლა უკვე დადგა დრო, რომ კონკრეტულ ტექსტებზე გადავიდეთ. ჩვენ ვისაუბრებთ იაკობ ხუცესის შუშანიკის წამებაზე, ამით ვიწყებთ დღეს სწორედ, შემდეგ იოანე საბანის ძის აბოს წამებას გავეცნობით და ბოლოს ნახავთ, როგორ გამოიყურება და რას გვაუწყებს გიორგი მერჩულის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. დღეს კი, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ვისაუბრებთ შუშანიკის წამებაზე. მოდი მოკლედ თქვათ ის, რომ ამ ტექსტის ავტორი არის იაკობ ხუცესი და ის დაიწერა, როგორც მეცნიერები ვარაუდობენ და არკვევენ, დაახლოებით 476-482 წლებს შორის. მოკლედ გავიხსენოთ, რა ხდება ამ დროს საქართველოში, კერძოდ აღმოსავლეთ საქართველოში. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქვემო ქართლი, სომხური წყაროებით მას გუგარქსაც უწოდებენ, საუკუნეთა განმავლობაში აი ხელიდან ხელში გადადიოდა და საბოლოოდ ჩვენ წელთაღრიცხვის მესამე საუკუნიდან დამკვიდრდა საქართველოს შემადგენლობაში. აქ ცოტა ჭრელი მოსახლეობა ცხოვრობდა, იყვნენ ქართველებიც, იყვნენ სომხებიც. და სრულიადაც არ არის შემთხვევითი, რომ შუშანიკი, რომელსაც ეძღვნება სწორედ ეს ტექსტი, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, აღმოჩნდა აი ამ ადგილას. აღმოჩნდა მას შემდეგ, ჯერ კიდევ ბავშვობის ხანაში, როდესაც სპარსელებმა ძალიან შავიწროვეს სომხეთის სახელმწიფო და მისმა მთავარსარდალმა, ვარდან მამიკონიანმა, თავისი ოჯახი გამოხიზნა ქვემო ქართლში. ამ დროს აღმოსავლეთ საქართველოში ირანის, ანუ სპარსეთის ძალიან ძლიერი გავლენა არის, პოლიტიკური გავლენა, რა თქმა უნდა, და ირანის ინსტრუმენტი ამ გავლენის გასაძლიერებლად არის მათი სარწმუნოება, რომელსაც ჰქვია ცეცხლთაყვანისმცემლობა, იგივე ზოროასტრიზმი, იგივე მაზდეანობა. ცოტაშორის ძალიან საინტერესოა, რომ მაზდეანობა, ეს სახელწოდება მოდის იმ საწყისისგან, კეთილი საწყისისგან, რომელსაც ამ რელიგიაში ჰქვია აჰურა მაზდა. ეს არის ეგრეთ წოდებული დუალისტური რელიგია. ვინც ნარდის თამაში იცის, იმან იცის, რას ნიშნავს დუ. ეს არის ორი, ანუ ორ საწყისიანი რელიგია. არის კეთილი საწყისი აჰურა მაზდა და არის ბოროტი საწყისი აჰრიმანი. და ეს ორნი ეჭიდებიან ერთმანეთს, ებრძვიან ერთმანეთს. და ეს არის სწორედ შინაარსი ისტორიისა. ასეთი წარმოდგენა ჰქონდათ ამ ადამიანებს. სხვათა შორის აჰურა მაზდა მეუფე სიბრძნეს ნიშნავს, ან ბრძენ უფალსაც ნიშნავს. თუ ჩვენ გვინდა გავიხსენოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ წარმოდგენა შევიქმნათ რა რელიგია იყო ესა, შეგვიძლია ვახსენოთ აი ესეთი რამ. მათი მთავარი სათქმელია, მთავარი ფრაზაა ესა: კეთილი სიტყვა, კეთილი საქმე და კეთილი ფიქრი. თანმიმდევრობა ასეთია: კეთილი ფიქრი, კეთილი სიტყვა და კეთილი საქმე. არ არის ურიგო კაცმა რომ თქვას, ჩვენ შეიძლება სხვა კულტურულ არეალში გავიზარდეთ და სხვა ღირებულებებია ჩვენთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ზოგად ადამიანური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ამ პრინციპის, რაც მე გაგაცანით, საწინააღმდეგო ჩვენ არაფერი გვაქვს. და ერთგვარად აი ისტორიული მოკლე ძალიან მიმოხილვის ბოლოს თქვათ ისიც, რომ ამ დროს, ისევე როგორც ყოველთვის და ყველგან,
შუა საუკუნეებშიც და შემდეგაც ადამიანები ცდილობენ, რომ საკუთარი გავლენა გაზარდონ, საკუთარი პოლიტიკური წონა გაზარდონ და აი ასე იქცევა სწორედ ჩვენ მიერ უკვე ნახსენები შუშანიკის მეუღლე ვარსკენ პიტიახში. ანუ ქვემო ქართლის მთავარი. მოდი ჩვენი თხრობა დავიწყოთ სწორედ აი ამ მომენტიდან. ერთ მშვენიერ დღეს ვარსკენ პიტიახში მიდის კტეზიფონში, ეს იყო ირანელთა დედაქალაქი, სადაც შაჰი იჯდა მათი. მიდის იქ, რათა ერთგულება დაუტკიცოს სწორედ ირანელთა მეფეს, მათ შაჰს. მიდის და აქედან იწყება შუშანიკის დრტვინვა, აქედან იწყება შუშანიკის ძალიან სევდიანი ფიქრი. ის ლოცულობს თავისი ქმრისთვის, იმიტომ რომ კარგად იცნობს მას. ისინი ბავშვობიდან თანაშეზრდილნი არიან, შუშანიკს უყვარს თავისი მეუღლე ვარსკენი და არ უნდა რომ მან შეიცვალოს სარწმუნოება, მან უღალატოს საქართველოს და მან გაწიროს საკუთარი სული მარადიული ტანჯვისთვის. ამიტომ ლოცულობს ის თავისი ქმრისთვის და ეს ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი, ძალიან ემოციური სიტყვებია. ის ელოდება ქმრის დაბრუნებას და ევედრება ღმერთს, რომ ყველაფერი ისე დარჩეს, როგორც იყო აქამდე, მაგრამ ისთვის საბედისწერო აღმოჩნდება შიკრიკის სიტყვები. ეს შიკრიკი სწორედ ვარსკენმა გამოაგზავნა შუშანიკის მოსაკითხად და იმის სათქმელად, რომ ის დაბრუნდა. შუშანიკი ეკითხება მას, როგორ არის საქმე, რა მოხდა იქ, რა შეგიძლია მითხრა. ტყუილს ვერ კადრულობს შიკრიკი დედოფლის წინაშე და მისი სიტყვები, ოთხი სიტყვა, თავზარდამცემი აღმოჩნდება შუშანიკისთვის. ვარსკენ უვარხო ჭეშმარიტი ღმერთი. აი აქ დასრულდა შუშანიკისთვის თითქოს მთელი ეს მიწიერი სამყარო. ყველაფერი გაცამტვერდა ამ ოთხი სიტყვის მოსმენის შემდეგ და ის იღებს მეხსეულ გადაწყვეტილებას, ის გაეცლება ამ სივრცეს, რომელიც ამიერიდან მისთვის არის აბსოლუტურად სრულიად უცხო, მიდის და ეკლესიასთან, ტაძართან ახლოს პატარა ერთ ოთახში ჩერდება თავის ოთხ შვილთან ერთად, რომლებსაც თან წამოიყვანს. ეს გადაწყვეტილება, რომ ამ ამბავს გაერიდოს და ვარსკენთან აღარაფერი საზიარო არ ჰქონდეს, არის უკომპრომისო და ამ უკომპრომისობას, აი ამ გარდაუვალობას შუშანიკი ყოველწამიერად აცხადებს. რა საკვირველია, ვარსკენის მიზნებში ასეთი განხეთქილება სამთავრობო კარზე არის სრულიად მიუღებელი, სამთავრო კარისთვის ეს არის დამანგრეველი, ეს არც ირანელთა პოლიტიკურ ინტერესებში არ შედის, მათ აქ სჭირდებათ ძლიერი და ავტორიტეტული ვარსკენი და არა მეუღლისგანაც კი უარყოფილი ვარსკენი. ამიტომ ბუნებრივია, რომ მისი მრჩეველი კაცი ერთი სპარსი, რომელსაც აქ ახსენებს იაკობ ხუცესი, სწორედ აი ამას ურჩევს, რომ არ გააღრმავოს ეს კონფლიქტი დედოფალთან და როგორმე შემოირიგოს ის. სხვათა შორის ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ვარსკენი ამას უფრო ადრე ცდილობს თავის ქვეშევრდომებთან შეხვედრის დროსაც, რომელთა შორის სასულიერო პირებიც არიან, რომ დაბრუნდა ის კტეზიფონიდან, ამათ ეუბნება: აწ ნურცაღა გეშინიათ ჩემი და ნურცაღა გძაქ. ანუ იმას ეუბნება, რომ ყველაფერი ძველებურადა ამ ჩემმა გადაწყვეტილებამ, მე რომ მაზდეანობა მივიღე და უარ ვყავი ქრისტიანობა, თქვენთვის არაფერი შეცვალა. ისევ ისე შემომხედეთ, როგორც ადრე მიყურებდითო. ვარსკენი ბუნებრივია ცდილობს, რომ მეუღლე შემოირიგოს და ამის განსახირებაა სწორედ მის მიერ პურობაზე მოწვევა შუშანიკისა. შუშანიკს ათასი ხერხით თუ ხრიკით თუ დიალოგით, სიტყვით თუ რაც გნებავთ, ის შეიძლება ვიგულისხმოთ. აქ ეპატიჟებიან უკან სასახლეში, ეუბნებიან, რომ მისი ნაბიჯი არის მიუღებელი,
რომ ასე ოჯახის დანგრევა არ შეიძლება. შუშანიკი კი ბრუნდება, მაგრამ სადედოფლო ადგილას ის არ ბრუნდება, ერთ პატარა ოთახში არჩევს სასახლეში და იქ გაჩერდება და სწორედ აი აქედან მიიწვევენ ვარსკენთან პურობაზე მას, სადაც ხდება პირველი ესეთი ღია დაპირისპირება მეუღლეთა შორის და ვარსკენი პირველად აქ აწამებს სწორედ შუშანიკს. ოღონდ უნდა გავიხსენოთ, რომ აქ პურს აძალებენ მას, რომ შეჭამოს, იმიტომ რომ არ ჭამდა არაფერს მთელი ამ ხნის განმავლობაში. ცოტა ღვინო მაინც გასინჯეო, შემდეგ ჯოჯიკის, ვარსკენის ძმის მეუღლეს თავაზობს და ის ხელს აუკრავს ამ ჭიქაზე და ღვინო დაინთხევა, დაიქცევა და აი აქ სწორედ ვარსკენს ეუფლება აბსოლუტური სიშმაგე, როგორც ერთგან წერს იაკობ ხუცესი, ეშმაკი თხრიდა გულსა მისსა და აი აქ იძალადებს პირველად საკუთარ მეუღლეზე, აწამებს მას. მოკლედ ვარსკენი აი ამ პირველი მცდელობიდან არაფერი გამოვიდა. ვარსკენი ამ ეპიზოდში ჩანს, რომ ძალიან ემოციური ადამიანია, ძალიან თავნება ადამიანია, ის არ არის მიჩვეული, რომ მას ვინმე შეეწინააღმდეგოს და ძალიან ბრაზდება ამაზე, როდესაც ამის რაღაცა ფაქტი გამოჩნდება ხოლმე. აი ეს ღვინის დაქცევის მომენტი ჩვენ შეიძლება რაღაც ალუზიად მივიღოთ, რაღაც შორეულ გახსენებად მივიღოთ ქრისტიანული ზიარებისა, აქაც ჩანს პური და ღვინო, ზიარების ორი აუცილებელი ელემენტი. ამის შემდეგ კიდევ რამდენჯერმე აწამებს ვარსკენი შუშანიკს და შემდეგ ციხეშიც განამწესებს მას, სადაც 6 წელიწადი იტანჯება შუშანიკი და 17 წელს გარდაიცვლება. მოდი შუშანიკზე რამდენიმე სიტყვა კიდევ ვთქვათ ჩვენ. განსაკუთრებით მინდა გავიხსენო პირველი დიალოგი მისი და იაკობისა. დიალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და პირდაპირ გასაკვირი ამბავია ის, რომ ძეგლში, რომელიც მიჩნეურია პირველ ქართულ ლიტერატურულ ტექსტად, არის სრული დიდოსტატობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, დიალოგის დაწერისა. აქ პირველად მოდის იაკობი, რომელიც შუშანიკის მოძღვარია, მასთან და ელაპარაკება იმაზე, რა მოხდება, თუ შუშანიკი აი ამ თავის უკომპრომისო საქციელს გააგრძელებს. და იაკობი ხვდება, რომ შუშანიკს ეს შესაძლოა ჯერჯერობით კარგად გაცნობიერებული არც აქვს. იცით, იაკობი უბნება, მოდი მითხარი შენი ცხოვრება, როგორც იყო, რაც იყო, ყველაფერი მომიყევი კარგად, რომ მე აღვწერო ეს შენი ამბავი. შუშანიკს უკვირს ეს ამბავი, იცით? აღწერენ იმის ამბავს, ვინც წმინდანია. რა ისამკითხავ ამასო, ეუბნება. ესე იგი, იაკობი ხვდება, რომ, როგორც უკვე გითხარით, რომ შუშანიკს შეიძლება კარგად გააზრებული არ აქვს ყველაფერი და ეუბნება, რომ შენ მაგრად დგახარ, რომ მტკიცედ დგახარო, მეანიშნებს ამაზე. და შუშანიკი უპასუხებს, რომ ის არასდროს ეზიარება ვარსკენის საქმეებს. მაშინ იაკობი უკვე პირდაპირ ეუბნება, რომ წარე გონება აქვსო მას, დიდ ტანჯვას შეგამთხვევსო. და შუშანიკი უკვე მთლიანად აცნობიერებს თავის მდგომარეობას და უპასუხებს, რომ არაფერი არ შეცვლის მის გადაწყვეტილებას. მართლაც, აი როგორც სახარებაში წერია, რომ ვინც არ უარყოფს ყველაფერს, რაც მანამდე მისი ცხოვრების შინაარს შეადგენდა, ისე წარმოუდგენელია, რომ იესოს უკან გახვეს ვინმე. აი შუშანიკი სწორედ ამ გზაზე დადგა სხვათა შორის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ისა, რომ ჩემ და მარტო ის არიან ჭირნი, ესეო შუშანიკი აცხადებს ერთგან. მართლაც, როგორც ძველებმა თქვეს, ადამიანი მარტო კვდება, ადამიანი მარტო რჩება მისი საბოლოო ხვედრის წინაშე და შუშანიკი ამას ამბობს, თუმცა იაკობი ეუბნება, რომ ჩვენ ყველანი გვერდით გიდგავართო, მაგრამ ამ ტექსტიდანაც კარგად ჩანს, რომ ადამიანის პასუხისგებლობა ღვთის წინაშე, საზოგადოების წინაშე და საკუთარი თავის წინაშე არის პერსონალური.
აქ არის ძალიან მოკლედ გეტყვით ბევრი წინააღმდეგობა ასახული შუშანიკი და ვარცხენი რომ ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან აქ ჩანს სულისა და ხორცის დაპირისპირება პატრიოტისა და რენეგატის ანუ მოღალატის დაპირისპირება მორწმუნესა და ურწმუნოს დაპირისპირებაც ჩანს აქა სიმართლისა და ტყუილის დაპირისპირებაც ჩანს ამაღლებული სულიერი სწრაფვის და ქვენამზიდველი ვნებების დაპირისპირებაც ჩანს და ბოლოს და ბოლოს ნებისყოფის მოთმინების და სულ სწრაფობის დაპირისპირებაც ჩანს და სულ ბოლო რაც მე მინდა გითხრათ ერთი კითხვა უნდა დავსვათ აი ჩვენ ველაპარაკეთ ჰაგიოგრაფიის ძირითად პრინციპებზე არის თუ არა ეს პრინციპები ასახული შუშანიკის წამებაში დიახ არის აი როგორ აკმაყოფილებს შუშანიკის სახე ამ პრინციპებს პირველი ის იდეალური პერსონაჟია მეათე თავიდან უკვე დამთავრებული ამბავი ეს არის აბსოლუტურად იდეალური პერსონაჟი მეორე ის განასახიერებს არა ძველ იდეალს ბუნებაზე ბატონობისა არამედ განასახიერებს იდეალს საკუთარ თავზე ბატონობისა აქ არის უკუგდებული ფიზიკური ძლიერების ადრინდელი კულტი და წინაპლანზე წამოწეულია სულიერი ძლიერება აქ არის მნიშვნელოვანი ისიც რომ ჰაგიოგრაფიის გმირი განსხვავებით ფოლკლორის მაგალითად გმირთაგან ზოგად ქართულ გმირებად წარმოჩინდებიან და სხვათა შორის აქ ისიც არის ნათქვამი რომ ჰაგიოგრაფიის დამწერისთვის ჰაგიოგრაფი ავტორისათვის იდეალური სროლად შეიძლება იყოს მხოლოდ სასულიერო პირი თუ საერო პირია მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ის ეწამება ქრისტესთვის აი შუშანიკი სწორედ ასეთი პერსონაჟია და ბოლოს მინდა მოგცეთ დავალება დავალება ასეთია ჩვენ უნდა დავწეროთ შუშანიკის მხატვრული სახე აი ყველაფრის გათვალისწინებით რაც მე მოგახსენეთ და იმის გათვალისწინებითაც რასაც თქვენ თვითონ შეიმეცნებთ ამ ტექსტიდან მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე Thank you.